მოგესალმებით მეგობრებო, დაგებრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დღეს მეგობრებო გახსნით სუშებს, 12 სუშს ყიდულობთ, ხარჯავთ 250 ჯემს და ნახოთ მეგობრებო, დაიდება თუ არა კენჯის უმაგრესი სკინი, ამიტომ არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ და დადოთ მეგობრებო კომენტარი. ხო, სუშებს გახსნა მიმდინარეობს გიოს ფეშე გეიმერთან ერთად და ასევე გიოს არხით გამოიწერეთ. აბა. მოგესალმებათ გიოს ფეშულ გეიმერი, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარისღილა კი ეს ვიდეო ავიყვანოთ რამდენ ლაიქს ეს უკვე? 25. 25 ლაიქზე. ასევე გავაზიაროთ ეს ვიდეო, დიდი თხოვნა იქნება და დავიწყოთ, ნახოთ რა იქნება. და რამდენ სუშს ხსნით? 12. ანუ შეიძლება 14-იც, არ ვიცი. შეიძლება 14-იც, ხო? ჩვენი ბიუჯეტის მიხედვით გავაკეთეთ, მეორედ ბრატ. რომ ასე ვთქვათ, კიდევ შეგახსენებთ ერთი სიტყვით მეორე. ხო, ჯერ ნახოთ. აი, 12 სუშის. რამდენ ჯებს ხსნით ერთი სიტყვით? აუ, რამდენ სუშს უფრო სწორედ? ბიჭო, ესეც რო ვიღებდი, კაია, ნუ 195 გაგრა, წავიდა, წავიდა! უჰუ, ამაგი, აღარ პირველი ჯერია ძმა. ესე მჯერია? აი, აბა. გიო სპეშალ გეიმერი ხსნის პირველი მეგობრებო. და ნახოთ რა იქნება. ეს მეორე, ეს მესამე და ესეც მეოთხე და მუტაცია ინფერნო გვაქვს. Crazy Hot. Crazy Hot. აუ, კენჯის სკინი მაინც დავაგდოთ რა გაგრა, რა იქნება. ესეც კარლი, ნო ჩემჯერ. ჩემი მჯერია. აუ, ბედი არ მაქვს. ესეც აუ, ბედი არ მაქვს ძმა. მესამე, მე ვიქნი ასე მაღლა დაბლა და ჩვეულებრივი კიდე ხო აბა. რა მიგიცი? ქართულში შეიძლება წაიყვანოს. აუ, რა იყო და კრედიტი. ხო, მაგრამ არ მოწონს. გაიყოს რა ეს მარჯვნივ, მარცხნივ, მაღლა, დაბლა და არ გაიყო ხო არ გადაო. რაღაცა. 3 2 1 და მაღლა, დაბლა, მარჯვნივ. ოპა, ოპა! გაიყო, გაიყო. ესე იგი ახლა მარცხნივ, მარჯვნივ, მაღლა, დაბლა და ეგ არის და აუ. რა გვაქვს ახლა, რა გვაქვს ხო? ხოთი. გონი ედგარს მოგცემს? აი, სპრაუტ. ნო, აბა შერასიზო. რა მოხდება ანუ ასე შენ როგორ გავაბედნიერებ. გადაგახსნეს? აა, ხოთი. და რა გვაქვს? აა, კენჯის ისე ისე რა ხოტო ხარ? ხო, მაგრამ კენჯის მეგერ გახსნი და აში გაგირები, გავაგიო, გეხეწე გაყავი, ოთხად გაყავი ძმა. ვეცდები გიო სპეშალ გეიმერის გახსნის დრო მოვიდა მეგობრებო და ინფერნო ექსტრა ხოთი. ხოთი. აუ, ამაზე კიდე მინდა და გრაიზ სკინი. უჰუ გაიყო. ერთი. აუ, ორი. ოპა, ორივე მუტაცია. მუტაცია ექსტრა ექსტრა ხოთი. ხოთი აქედან გვაქვს. ქროუ. აქედან გვაქვს, აქედან გვაქვს პენი და ასევე კრეიზი ჰოთი და აქედან გვაქვს. მაქსი. პაიპერი, ო, პაიპერზე კაია. წავიდა, აბაგიო შენი ჯერია. აბა რამდენი გადარჩა გასახსნელი? ერთი და მარჯვნივ, მარცხნივ, მაღლა, დაბლა და არ გაიყო და რა ხან გიგდებს? აა, პენი. ისეთი. ასე გადაუსვა. ბაჯი. ოპა, გაიყო. ოთხად გაჭრა ხო არ ბიჭ, გადაუხდა. ანუ გაგრა ასე უნდა გადაუსვა. მიდი აბა რა ვიცი თუ კიდე გამოგადგება. აა, იმენსკინი, იმენსკინი. წავიდა. ხო, ინფერნო ხო არ გადაუხდა. რიკო. იმბერი. იმპერი ხო არ მოგიწევს. აუ, გიო მიგრიძე გებრიელად. აა, ეს 50 ქოინი. 50 და სკინზე რა არის? უჰუ, აუ ეს მინდოდა ბიჭო, აბა რა, ეს მინდოდა. ეს მინდოდა. ინი, აუ გიო. რა იქნა? ეს უკვე რავი. აუ დამთავრდა, აუ დამთავრდა. შეგვიძლია კიდე სიტყვაზე ორი შუში ვიყიდო? 62, აუ ზარი ყავს. ორი ცუში? აუ ორს. იბრიდები ძმა. ოპა, მე აუ 33 გვინდა ჩემი კაი და კენჯის კინს დავითელდი რაღაც გემრიელად. და ორი სუში გვაქვს მეგობრებო, გაგრას კიდე დარჩენილი. რა მაგასაც გახსნია და ეგა. და წავიდა მე რომ ორი სუში დრას გავაკეთებთ. ერთი გიო სპეშალ გეიმერი, ერთი ზუგა BMG? აბა? ნახოთ აბა რა იქნება. 50 ბიჭო, ის მეტი სხვა არის 99-ია, ხო? ამ მეტი სხვაგან არა ბიჭო, სუშები. ეს 67, ეს 130-იანი ზმა. 67 ჯემი არ აქვს. არა, სად მაქვს? ჯემები ისე 11 გინდა ხო, 11 გინდა სიდრას. მოკლედ მეგობრებო, გვაქვს ისე 86 ჯემი გაგრას და მეგობრებო, სადა? 4 სად არის? აი, პროფი. გახსოვთ მეგობრებო, 4 სუში კიდევ დამატებით. ხო, გაიყავე რა, ანუ გამიგდე რა. ოპა, ლამაზო! მიდი რა. 20. 20. და რა გვაქვს? 20. 20 გვაქვს აგრას. ედგარი აგ ეხვეწა, ედგარი, რამას მე ედგარი გეხვეწა. რო ასეთი თავა! კიო, გადაუღ ვაფშე. ოპა! როგორ გადაო? ანუ გადასმა შველის. ნახოთ აბა გიო სპეშალ გეიმერი ხსნის მეგობრებო და ორი გავხსნით. ისე ორი კანი ნიშეო. აი, შოს ორი ლახაცი გავხსნით. აუ ეს არასოდეს მინდა. გაიქნება ვიტყოდი, მაგრამ მიდი რა. აა ვერ გავყავ. და ბოლო გახსნა ამ ვიდეოში. ბოლო გახსნა, ბოლო ბოლო გახსნა ამ ვიდეოში მეგობრებო, მზადება გიო სპეშალ გეიმერი და ნახოთ ეს ერთი, ეს მეორე, ეს მესამე და გაიყო. ორად გავყავით მეგობრებო. ვნახოთ რა იქნება. ოდი ასე, ასე, მიდი. ბოლო ერთი. იხვეწები ოთხად იქნება, არა და ესეც ასე სამწუხაროდ. ისევ ორი გახსნა და 50 კოინი და პინი და ეგ არის. და 16 სუში გამოგვივიდა ამ ვიდეოში. კი. 39 ცალი ჯემი გვაქვს, 39-ად რა გავაკეთოთ? ო, კენჯის კიდი დაიდება მეგობარო. ოპა, მოკლედ მეგობრებო, ჩვენის მიხედვით, ჩვენ ამის კინი დავაკეთეთ. უი, გრაის კინი კიდე დავაკეთეთ ხო ჩვენ? გრეი სადაა? გრეი, თვალში მაზოლი მაგის მაგ ვიბრიდები. ეხლა ვიგაპოვნინებ გრეის. ციტი ეხლა ვიგაპოვნინებ ხო ვერ გამოცდი. აი. ოპა, მოკლედ მეგობრებო, ეს კინი დავაკეთეთ გაგრას, იმენა პერფექტ ფუჩაჩოზე ვართ. და ეხლა რა სკინი გამჩა და განსახსნელი ხა, ჩვენ გადავიდეთ რობოში არა, აი აქ უნდა გადავიდეთ. დავრჩა ჩვენ გასახსნელი სკინებში, კენჯი, კოღო, მერე ეს აქვია ბიჭო დამავიწყე რა. სპრაუტი და ტარა. კენჯი უეჭველი გაიხსნება გაგრას. მოკლედ მეგობრებო, აქ დავასრულეთ დღევანდელი ვიდეოს, იმედია მოგეცათ მეგობრებო, თქო უნდა იქნება არხი გამოიწვიეთ ვიდეო, დალაიქო და დატოვეთ მეგობრებო კომენტარი. შევხვდეთ შემდეგ ვიდეოში მეგობრებო, ეხლა კი ადიოს. აბა კარგად იყავით მეგობრებო, გემშვიდობებათ გიო სპეშალ გეიმერიც, გამოიწერეთ არხი, ეხლა კი აბა კარგად იყავით.